ვერ გამოგზავნებთ. მოსალოდნელი ამინდი ხვალ 24 აპრილს. დასავლეთ საქართველოში დროგამოშვებით ხუბლიანობა მოიმატებს. უმეტეს რაიონში წვიმა. დაუბერავს დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში. ზოგან შესაძლებელია ძლიერი 17-22 მეტრ წამამდე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაბლობში 7-12, მთაში 3-8, მაღალ მთაში 0-5 გრადუსი სითბო. აღმოსავლეთ საქართველოშიდაც დროგამოშვებით მოიღრუბლება, ზოგან ხანმოკლე წვიმა და ელჭექი. შესაძლებელია სეტყვა. დაუბერავს დასავლეთის მიმართულების ქარი, ზოგან ძლიერი 20-25 მეტრი წამში. დროგამოშვებით შესაძლებელია 28 მეტრ წამამდე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა ბარში 11-16, მთაში 3-8, მაღალ მთაში 0-5 გრადუსი სითბო. თბილისშიც დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, უმეტესად უნალექოდ, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამში, დროგამოშვებით შესაძლებელია 28 მეტრ წამამდე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა 15 გრადუსი სითბო.